Unda gamkatsrdes kontroli satransporto gadazidvebze, rusetan pirdapir frenebze, radgan ruseti gamudmebit sheezdeba mozebnos shavikhroelebi sanktsiebistvis tavis asaridebulat. Amis shesakhebi laparakes sanktsiebze momushave saertashorisos gupis tsevrebma. Ertoblivi preskonferentsia sheertebuli shtatebis sakhamtsipo departamentis sanktsiebis koordinatorma James O'Brienma da gaertianebuli samepos sagareo ofisis tsarmomadgenelma Umar Ayerma gamartes. Ordghiani shekhvedrebis shemdeg mtavrobis tsevrebtan isini amboben rom tavari Centri საქართველოს შემთხვევაში კეთდება ელექტრონულ მოწყობილობებზე, რომლებსაც რუსეთი ევროპიდან მესამე ქვეყნების გავლით შეისყიდის და რომლებსაც ომის იარაღისთვის იყენებს. Ოდნავ მოგვიანებით პრესკონფერენციას ჯგუფის მესამე წევრი ევროკავშირის წარმომადგენელი დევიდ ოსალივანიც გამართავს. ლუკა ხაჩიძე ესწრებოდა პრესკონფერენციას, მისგან მოვისმენ ვრცლად რა პრობლემებზე ილაპარაკეს სანქციების საერთაშორისო მონიტორინგის წარმომადგენლებმა. Ia să poți ce va pierde pierde. Arupa sucres, cât xasi mișcă să cheb, mascem dgomrat să. Da sau letma sancțiile vidaut să ruset. Da fixir de tuara, ertișem tcova mas mainz. Rodesat Sakartvelos teritoriaze es regimi dairgua. Tuncă ma accenti gaketes imaze rom Sakartvelo munda gaadzlieros kontroli tanamshromloba da sau letan. Darom ruseti arunda iqebdes im elektronul moțxobilobebs. Რომლებსაც შემდგომ უკვე იყენებს უკრაინული ქალაქების დასაბომბად. Მათ შორის ბომბავს რესტორნებსა და კაფეებს. თქვა ამერიკის შეერთებული შტატების სანქციების კოორდინატორმა და ელჩი სავარაუდოდ საუბრობდა გუშინდელ შემთხვევაზე, როდესაც რუსეთმა დაბომბა კაფე კრამატორსკში, რასაც 10 ადამიანი ემსხვერპლა, 60-ზე მეტი კი დაშავდა. Ელჩებმა ამ ბრიფინგზე დაადასტურეს, რომ საქართველოს შემთხვევაში აქცენტი სწორედ ელექტრონულ მოწყობილობებზე კეთდება. Თავად ბრიფინგზე კი დიპლომატები ძირითადად წარმოდგენილები იყვნენ უფრო პოზიტიური დღის წესრიგით. ისინი საუბრობდნენ საქართველოსთან თანამშრომლობაზე, მათ შორის პოზიტიურ გამოცდილებაზეც და აქცენტს აკეთებდნენ იმაზე, რომ არ უნდა მოხდეს რუსეთის ომის მანქანის დაფინანსება. Რომელსაც და მხარდაჭერა, რომელსაც ის იყენებს უდანაშაულო ადამიანების, უკრაინელების წინააღმდეგ, ხოცავს მათ, ანადგურებს კრიტიკულ ინფრასტრუქტურას. Ამ ბრიფინგზე ასევე კითხვა დაისვა საქართველოს შესაძლო სანქცირებასთან დაკავშირებით, ასევე კითხვა დაისვა ბიძინა ივანიშვილის პერსონალურ სანქცირებაზეც, თუმცა დიპლომატებმა თქვეს, რომ ასე დეტალებზე ვერ ისაუბრებენ და რომ ახლა მთავარია ძირი გამოუთხარონ რუსეთის ომის მანქანას. Ჩვენი საქმეა ხელი შეუშალოთ რუს სამხედროებს, მიიღონ ის იარაღი, რომელიც კლავს ხალხს და საშუალებას აძლევს გააგრძელონ ეს უკანონო შეჭრა. Დიდი ბრიტანეთი, ევროკავშირი და შეერთებული შტატები გაერთიანდნენ, რომ განსაკუთრებით მიაქციონ ყურადღება იმ ელექტრონული მოწყობილობების სახეობების შეზღუდვას, რომელიც ბრძოლის ველზე გამოიყენება. Ჩვენი თანამშრომლობა საქართველოსთან მიმართულია სწორედ ამ ტიპის ელექტრონული მოწყობილობებისკენ. Მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, ჩვენ არ ვცდილობთ შევაჩეროთ მთელი ბიზნესი და ყველა ტიპის ვაჭრობა. Ჩვენ არ ვაწესებთ სანქციებს რუსულ საკვებ პროდუქტებზე, სასუქზე, ფართო მოხმარების საქონელზე. Ჩვენ ვაქეზებთ მის მოხვედრას გლობალურ ბაზარზე. Ამ ვაჭრობის გაგრძელების პარალელურად გვინდა ყურადღება გავამახვილოთ ისეთ საქონელზე, რაც შეიძლება ბრძოლის ველზე იყოს გამოყენებული. თებერვლის ბოლოს ჩემმა მთავრობამ, ევროკავშირმა და დიდმა ბრიტანეთმა კონკრეტული დასახელების ელექტრონული ნივთებით ვაჭრობა არალეგალურად გამოაცხადა. Ამის შემდეგ ვნახეთ, რომ შეიცვალა ვაჭრობის დინამიკა რუსეთის მეზობელ ქვეყნებში. Ხედავთ საქართველოში, რომ სისტემა არსებობს და არ დავი შურებთ ძალისხმევას, რომ მან ეფექტურად იმუშაოს. Ასევე უნდა აღინიშნოს, რომ შეიცვალა ვაჭრობის დინამიკა. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთის ხელისუფლება არ შეჩერდება, ის ყოველთვის ეცდება გამოძებნოს შავი ხვრელები და გზები. Ასე რომ ამ ვიზიტის ერთ-ერთი მიზანია გავაგრძელოთ პარტნიორობა რუსეთში იმ საქონლის შესვლის თავიდან ასარიდებლად, რომელიც შეიძლება გამოიყენონ ბრძოლის ველზე. ამ სანქციებს აქვს პირველ რიგში გავლენა ბრძოლის ველზე. იმ იარაღის დიდი ნაწილი, რომელსაც რუსეთი გამოიყენებს, შედგება დასავლეთში წარმოებული ნაწილებისგან, რადგან ამ ნაწილებზე წვდომა აღარ აქვთ, იძულებული არიან შეიძინონ უფრო დაბალი ხარისხის, რაც მათ ბრძოლის უნარიანობას ამცირებს. რაც შეეხება იმას, რა კომპონენტებზეა საუბარი, ეს არაა საიდუმლო. ინფორმაცია დევს ჩვენს ვებ გვერდებზე. ეს არის 38 დასახლების კონკრეტული საქონელი. არ უნდა დაგვაუწყდეს, რატომ ვაკეთებთ ჩვენ ამას? ამას ვაკეთებთ იმისთვის, რომ მალე დამთავრდეს ომი და თავიდან ავირიდოთ მეტი ადამიანის მკვლელობა. Sancțiile coordinatorului საერთაშორისო მისია დღეს ასრულებს საქართველოში ვიზიტს. ეფსის ნახევარზე მედიასთან კომენტარს გააკეთებს ევროკავშირის სანქციების კოორდინატორი, რასაც ფორმულა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებს.